ღმერთ კაცი მუხრან მაჭავარიანი ხალში გალათი უჭირავს ერთში სიგნი უჭირავს მეორე ხალში მეფია კახთა სუმეხთა რანთა აფხაზთა სვანთა და უძიმართა ტანზე ქრისტესი აცვია კვართი გადაჰყავს თევზნი რიუნში მტკვართიც მზია კახთა მთიბი რანთა ლიფლიფი სვანთა და უძიმართა ფარზე ვეიბა გაუდევს ლოდი დამოდის თითქოს უტვიქთოდ მოდის მეფინი შვიდნი ვინც პურა დასხნა საზღვართა გარე ვინც მტერნი გასხნა იმერთა წალთა ვინც თევზნი შთასხნა ვინც ვერ ისვენებს საფლავში ახლა.